უსათაურო. მასაკეთ რაკი შენ და მივცან მე სიყვარული. ჰოი მამულო, გამიკრთა მე ძილი და შვება. შენს ძარღვის ცემას მე ყურს ვუგდებ სულ განაბული. ღამე თენდება ეგრეთ ჩემი და დღე ღამდება. დაჟინებითა ფიქრი ფიქრზედ მოდის, გროვდება. გრძნობა გრძნობაზედ შეუპოვრად იძვრის ჩემს გულში და მე არ ვჩივი, მი ხარიან, რომ ეგრეთ შვრება ჩემი ცხოვრება შენსა ფიქრში, შენს სიყვარულში. მაგრამ მამულო, ჩემი ტანჯვა მხოლოდ ის არის, ის არის მხოლოდ სავალალო და სამწუხარო, რომ შენს მიწაზედ ამდენ ხალხში კაცი არ არის, რომ ფიქრივანდო, გრძნობა ჩემი განვუზიარო.